არსებობს ძალიან დიდი ჯგუფი მთელ მსოფლიოში ადამიანების, ვინც არის ნამდვილი ფანი ამ ფილმის და ამ საგის, ასე ვთქვათ, მეტიც რელიგიაც კი შეიქმნა ამ ფილმის შემდეგ და მიხედვით, ასე ვთქვათ. 1977 წლიდან იწყება ვარსკვლავური ომების ისტორია და ამჯერად მე7 ეპიზოდი ამ ფილმის გადაიღო J.J. Abrams-მა, რომელიც თანამედროვეების ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერ რეჟისორად იცვლება, ასე ვთქვათ, ჰოლივუდში. მილიარდობით ადამიანი ელოდება ამ ფილმს და ამ ფილმს მის მომლოდინე თარიღში შეემატა საქართველოც, სადაც უკვე გაიმართა პრემიერა და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს წარით, მაგრამ დაესწრო. დაესწრო რუსუდან გიორგაძე და მეტიც რუსუდან გიორგაძე შეხვდა ქართულ ტყუპდებს, რომლებიც მოხვდნენ ვარსკვლავური ომების მე7 ეპიზოდში და მოდით ნახოთ, როგორ იმუშავეს მათ ამ ფილმზე. Okay, for what? All right, let's light it up. How you doing? დიდად ვერ ხვდებოდი, რომ ეს რამხელა მნიშვნელოვანი ყოფილა ეგ ფაქტი და მონაწილეობა Star Wars-ში, როგორც ასე. მაგრამ მე ცოტათი გავიაზე, როცა ბევრი არტიკლები წამოვიდა ჩვენზე სხვადასხვა ინტერნეტ გაზეთებში. პირველი დღე იყო შოკი, სრული შოკი, ნამდვილად ვერც ვიაზრებდით, რომ რა ხდებოდა. ის კი ხვდებოდით, რომ ამხელა გადასაღები მოედანი იყო და ეს ყველაფერი კედებოდა 6 თვის მანძილზე. შენდებოდა ეს რაც იყო, რაღაც სახლები ვით პატარა, უნც სხვა პლანეტა ვითო. და რაღაც ეს ყველაფერი ძალიან არარეალური იყო ჩვენს თვალში და მე და ჩემდას კონდა ყოველ საუბრობდით ხოლმე, რომ წარმოიდგინე ახლა ეს იქნება ფილმში. ეს ყველაფერი იქნება ფილმში, წარმოიდგინე. ჩვენ აქ ვართ, J.J. Abrams. ეს ფაქტი ცნობილია, ხშირად ვახსენებ, რომ მოვიდა ჩვენთან და გაგვესაუბრა, გაგვეცნო, კითხა საიდან ვართ და ბოლოს თავის სახელიც, ანუ რომ გაგვეცნო, თქვა, მე ვარ J.J. Abrams, თქვა, არ ვიცოდით ვინ იყო და ძალიან საცოლო იყო. ძალიან თბილი, ძალიან, აი, რაღაცნაირი ძალიან თბილი ადამიანია და ყოველ დღე, აი, 4 დღის მანძილზე ყოველ დღე რაღაც კომპლიმენტებს გვეუბნებოდა. ასისტენტი იყო Tommy Gormley, ერთ-ერთი ასეთი ცნობილი რეჟისორია და ისიც მოვიდა ჩვენთან და დაგველაპარაკა და მე ერთმანეთში გადაუძახეს, რომ ეს გოგოები ძალიან მაგრები არიან, ძალიან მაოცებენ ყოველ დღე, თქვა J.J. Abrams-მა. და რაღაცაი ჩვენთვის იყო დიდი შოკი ეს, რომ J.J. Abrams ამას ამბობს. ახლა რა თქმა უნდა, არც მობილური მქონდა, არც ფოტოაპარატი, არაფერი არ ქონდა, რომ ჩვენ დაგვეფიქსირებინა იქ რამე, ან სურათები გადაგვეღო მსახიობებთან და რეჟისორთან, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა. იყო ორი თავარი მსახიობი, Daisy Ridley და John Boyega, ეს ორივე ამომავალი ვარსკვლავები არიან და ესენი გვერდში გვედგენ, hi, bye, whatever, like საუბარი ქონდა. ხშირად დავდივართ კასტინგებზე, იმიტომ რომ მოწვევები მოგდის ხოლმე იმეილზე, და ხშირად დავდივართ, გვიყვარს თქვია მომეს. უფრო სწორედ მე უფრო მიყვარს სიარული და ერთ-ერთ კასტინგზე წავედი, უბრალოდ ადგილობრივი ფილმის კასტინგი იყო და ისე მივედი ჩემთვის და ჩემი და გამომყვა. და რო გამომყვა, ნუ იქ კასტინგის დირექტორმა თქვა, რომ ბარემ შენ ტყუპის წალი ხარო და რაღაც საინტერესო ჩანსო და შენც სადეობედი. Ну, რაღაცა თხოვნით, კარგი, ლიკა, რაღაც ახასიათზე არ იყო იმ დღეს, რომ კასტინგზე ყოფილიყო. დათანხმდა. შემდეგ ორ კვირაში დაგვირეკეს და გითხრეს, რომ Star Wars-ისთვის აგერჩეთ ტყუპები გჭირდება და თქვენ თუ თანახმა ხართ, თქო. უცებ არ მივეცი პასუხი, იმიტომ რომ იყო შოკი და ვერც დავიჯერე. და მე და ჩემი და ვისაუბრეთ და დავურეკეთ და კი თანახმა ვართ მეთქი და რაღაცა, აი, ძალიან დიდი შოკი იყო. სანამ გადასაღებ მოედანზე არ მივედი, ბოლომდე არ გჯეროდა. 1 წლის მანძილზე ველოდებოდით ამ ფილმს და მეგონა, რომ საუკუნეს მერე იქნებოდა, იმდენად მოლოდინში ვიყავით. ამ კერო რეჟისორია J.J. Abrams, IMDb-თი. მაგრამ მერე ვნახე, რომ Star Trek-ი გადაუღია Mission Impossible სამი და ასე შემდეგ, და ამ ისეთი სერიოზული რეჟისორია. თუ მოგწონს მისი სტილი?
იცი რა, ძალიან საინტერესო სტილი აქვს. ახლა მე პირადადაც ვიცნობ და ვიცი როგორი ადამიანი, აი თვითონ ფიზიკურად მუშაობდა გადასაღებ მოედანზე. ისე არის ყო რომ მე ვარ რეჟისორი და ბოდს არ ავიღებ და არ გადავდგამ, რომელიც გააკეთა ჩემ თვალწინ და ძალიან თამდაბალი და ესეთი უშუალო ადამიანია და მაფასებს შრომას. სახე გვიჩანს. ეს იყო თვითონ კოსმების დიზაინერის დავალება, რომ სახე გამოეჩინათ ჩვენი ბატონღაც, აი ძალიან იშვიათად ხოლმე თუ იცით ალბათ, რომ Star Wars-ში სახეები, აი Darth Vader, Stormtroopers, I'm არ უჩანს სახეები და ძალიან აჰ, გაგხარდა. ხო, შენი ოცნების პროექტი, აი რომელ მსახიობთან ან რომელ რეჟისორთან ითანამშრომლებდი? ლეონარდო დიკაპრიო ძალიან მომწონს, აი მინდა რომ ლეონარდო დიკაპრიო ნახო ცხოვრებაში. ბრედ პიტი ნანახი მყავს ლაივში. ბრედ პიტის კინოს გადაღება იყო ერთი თვის უკან დუბაიში. ეს იყო War Machine და ანუ მე და ჩემი და აგუჩიეს, ოღონდ ეს იყო super extra, ანუ შეიძლება არც ჩანდეთ ფილმში და ამიტომ არ მაქვს ამაზე არსად ინტერვიუ. ვისიც ძალიან უშუალო და ესეთი ადამიანია, ჰაი, ესეთი რაღაცნაირი მეგობრული ტიპი. The dark side. A Jedi. ამიტომ საკულტო ფილმია ეს და მართლა ძალიან დიდი ფილმია, ნამდვილად მართლა ძალიან დიდი წარმატება, მასში ჩაბარდა. კიდე გავიდე გვერდზე და ყოველ შემთხვევაში მე რაღაც ესეთ ამბავს ჩემს წარმატებადაც აღვიქვა, რა ვიცი. იმდენად დიდია ეს ბაზარი, რომელსაც ქვია ჰოლივუდი, იმდენად ბევრი ადამიანი ცდილობს მოხვდეს თუნდაც მასობრივ კადრში, სადაც არ ჩანს, უბრალოდ დადგეს იმ ადამიანების გვერდით, ვინც ესეთ ცნობილ ჰოლივუდურ ფილმებს ქნიან, რომ ძალიან საამაყო, როდესაც ამას ახერხებენ ქართველები და მათ ასე უმართლებს. ნამდვილად ძალიან მე დაწყობების ხათით მომინდა უფრო ამ ფილმის ნახვა. წინები ნანახი გაქვს? არა, მაშინ წინებით უნდა დაიწყოთ. არა, მე პირდაპირ დასვიშვილები და ერთად უყურეთ. არა, მე ხტებ, მაგრამ ნუ მაინც რა. Ну მაინც ძალიან სამაყვა, მე ძალიან მიხარია, ვულოცავ ამ ადამიანებს და მეც მაქვს ფათაშორის ამბავი თქვენთვის. კარგიო. Elite Electronics-ი აგრძელებს თავის საახალწლო აქციებს და ამჯერად რას გთავაზობს იგი, ამას ნია ტყეშელაშვილი გვეტყვის. ნია. ნია. ნია.